პარტია თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონის ხელმძღვანელს გოგიტა მოსიაშვილს დაკავებით ემუქრებიან. ამის შესახებ დღეს პარტიის ლიდერმა კახა კუკავამ განაცხადა. მის თქმით, ხელისუფლება მოსიაშვილს ბრალს იარაღით უკანონო ტარებისთვის ან ნარკოდანაშაულისთვის აუყენებს. მოსიაშვილი ხელისუფლება მას შემდეგ დაინტერესდა, რაც მან რეზერვისტების შეერაღების შესახებ განცხადება გააკეთა. გოგიტა მოსიაშვილი მზად არის გაეროს ნარკოლოგიური შემოწმება კუკავას. განცხადებით, მოსიაშვილის დაკავება როგორც პარტიის, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან განხილული იქნება როგორც პოლიტიკური რეპრესია. ეს შეიძლება გახდეს გარკვეული სტიმულატორი იმისა, რომ მოხდეს ოპოზიციური პარტიების ერთიანი დაპირისპირება ამ რეჟიმთან და თუ ხელისუფლება არ მისცემს ოპოზიციას საარჩევნო კამპანიის ჩატარების საშუალებას, მაშინ ეს შეიძლება გახდეს ასობრივი საპროტესტო აქციების გარკვეული სტიმულატორი. ამარ არ გაჭირა, უფრო სწორედ დაშინებამ და შანტაჟმა ხელისუფლებამ ალბათ მიიღო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ საერთოდ არ ვიცი, ჩაუმაშოროს პოლიტიკურ პროცესებს და არ ვიცი, იზოლაცია მოახდინოს შემდეგ.